Radio. სამშაბათი ფესვები და ფრთები ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი რომლებიც შეგვიძლია გადავწეთ მომავალ თაობას ლალი სეთურიძე მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო აპირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 102.4 და ეს არის ხაზის რადიო ალბათ როგორც იყავით უკვე ამ გადაცემის მოლოდინში ლალი სეთურიძეს მინდა მივესალმოდი ლამშვიდობის გაბატონო ლალი ლამშვიდობის ასე გაუღიმებს ყველასაო დელი დელი დელასაო და ჩვენი სტუმარი არაჩვეულებრივი ქალბატონიც გაგვიღიმებს და შესაბამისად ის თემაც გადატანით იმნიშვნელობით ხომ რაზეც ჩვენ დღეს ვაპირებთ ქალბატონ ლალი საუბარს ჩვენ გავახსენეთ ძალიან ძველი სიმღერა ძალიან პოპულარული სიმღერა ჩვენს მსვენელებს ჩვენს მსვენელებს შორის ფიქრობ არიან ის ადამიანები მასაკის ადამიანები ვიცით ეს ძალიან ახლობელი იყო ეს მელოდია გაზაფხული ერქვა და შემთხვევითი არ იყო გაზაფხული დაიწყეთ ზუსტად გაზაფხული სუნკა უკვე იგრძნობა ჩვენს ქვეყანაში და ეხლა რა მივაქცია მინდა მივაქცია ყურადღება ჩემსაც პირადად ძალიან საინტერესო იქნება და მსვენელებსაც მინდა მივაქციოთ ამაზე ყურადღება დღეს ჩვენ გადაცემაში რაც გაიშღერებს სიმღერები ეს არის ჩვენი ოქროს ფონდის კუთვნილება და როგორი მდიდარი ოქროს ფონდი გვაქვს მართლა და ეს ერთ-ერთი პირველი ჩანაწერებია ამ რადიო ფონდიდან იმიტომ რომ დათარიღებულია დათარიღებული კი არა აღნიშნული ციფრული ნიშნული აქვს ერთიდან სწორედ აქედა
ნომერიდან იწყება 1 შანაწერსა წერია ნომერი 1 ნომერი 2 და შემდეგ იქ თვითონ 6 ნიშნამდე წადის ეს ჩანაწერები ხო ეს არის შეიძლება ითქვას როდესაც რადიომ დაიწყო ოქროს ფონდის შეგროვება აი სწორედ აი ეკიდან იძღებს სათავეს და ეს გახლავთ ძალიან ცნობილი პერიოდი ძალიან პოპულარული მეჩოუნგური ქალთა ანსამბლის სიმღერები აი მე კიდე ერთ ამას მივაქცევ ყურადღებას თავმოლობს როგორი დიდი ჯაჭვია და ეს ჯაჭვი მე ღრმად მწავს რომ უსასრულოდ გაგრძელდება მაინც ეს ყველაფერი მოდის ესეთი ამაგდარი და მრავალმხრივი ადამიანიდან როგორც იყო მელდონ კელენჯერიც და ტრატომ ეხა რა კავშირია მეჩოუნგური ქალთან ანსამბლთან სწორედ მელდონ კელენჯერიც ქალიშვილი გახლდათ ალექსანდრა ფოცხვერიშვილი რომელიც იყო კოტე ფოცხვერიშვილის ცნობილი კომპოზიტორი ფოცხვერიშვილის მეუღლე მოიხსენებათ რომ კოტე ფოცხვერიშვილი ჰიმნი დიდების ავტორი გახლდათ და ეს სიმღერა სწორედ მას ეკუთვნის და იქიდან შემდეგ მასთან იკრიბებოდნენ ბაბუასთან მისი შვილიშვილები თვითონ ალექსანდრა თქმა უნდა ელენე ლამარა ნაკაშიძე და სხვები და სხვები და უმღეროდნენ სიმღერებს ამ რეპერტუარიდან ჩვენ სწორედ ამ ჯაჭვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი მოვიწვიეთ დღეს სტუმრად ეს გახლავთ ქალბატონი ცისანა ქოჩეჩაშვილი დიდი მადლობა მოგესალმებით ქალბატონი ცისანა მეც მოგესალმებით ძალიან დიდი სიყვარული ძალიან მიყვარს რადიო 1 ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა ქალბატონ ლალი ქალბატონ ვეკა მე არ არის არც ერთი დილა ჩემი დილა იწყება რადიო 1-ით ჩემი დილა იწყება ჩაკროლოთი ჩემი დილა იწყება ხაზის რადიოთი და ვარ უსასრულოდ ბედნიერი და ძალიან ბევრს სწავლობ და ძალიან ბევრს ვიხსენებ გარდა სულ დროთა თქვენ ძალიან უყვარხართ რადიო 1-ს ქალბატონ ცისანა და ჩვენ ვითვლით ხოლმე პერიოდულად დღეებს შეხვედრიდან შეხვედრამდე რომ კიდევ ბევრი და ბევრი გავიგოთ თქვენგან ქალბატონ ცისანა თქვა მოვაწეობა თქვენს გენეტიკაში დევს იმიტომ რომ თვითონ თქვენს წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდით ფოლკლორის სახლს მაშინ სახლი ერქვა თუ ასე მაშინ ერქვა ხალხური შემოქმედების სამეცნიერო მეთოდური ცენტრი 22 წელიწადზე ვიღავი დირექტორი. დაჟილი ვიყავი მე. არაერთხელ შეგვიწუხები ხართ თქვენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საკითხზე შეიძლება თქვენთან საუბარი. ჩვენ კიდე ანუ დავაანონსებ ახლო მომავალში ქვეყნება კიდე საუბარი. მელტონ კელენჯერიძეს იმ ერთ კიდე ერთ ძალიან მნიშვნელოვან ხარზე, რომელსაც ერქვა ფოლკლორული საქმიანობა. ხო, და მე ჩვენ ახლა დღეს არ შევჩერდებით. მოდით ახლა კიდევ ერთხელ გავერთოთ ჩვენ სვენელთან ერთად მეჩოუნგური ქალთა ანსამბლი. თუ კი ვინმეს გაუჩნდება სურვილი დაკავშირების ჩვენთან, შესაძლებელია გაიხსენონ ისეთი რამე, რაც ჩვენც არ ვიცით, ხომ ასეა, ქალბატონ ცისანა. ამიტომ ჩვენ ტელეფონის ნომრები შევახსენოთ. რა თქმა უნდა, 240-91-92 ან 240-92-92 მით უფრო ქალბატონ ლალი რომ ჩვენი ანალიზ უსტად ის აუდიტორია, რომლისთვისაც ზვირფასია ასეთ თემებზე საუბარი და მათი მეხსიერებაც ხშირად წდება ხოლმე საბედნიეროდ იმ თემებს, რასაც ჩვენ ამ ეთერიდან გთავაზობთ. როგორ აყევით ქალბატონო ცისანა, რომ ჟღერდა ეს სიმღერა ახლა ეთერში? ძალაუნებურად. თქვენთვის რამდენად ნაცნობია აი ეს სიმღერები გულისხმობ ყოველდღიურობაში? იცით რა, ყველა ყურში ჟღერს, აი ეხლაც კი ამ წუთასაც კი, მაგრამ ქალბატონ ვალალი ისეთი მოსაზრება გამოთქვა, რომელიც აუცილებლად მინდა გავაგრძელო. თქვენ ისაუბრეთ მელიტონისა და კოტეს ფოცხვერაშვილის კავშირზე და აი იქიდან გამომდინარე ისაუბრეთ მასზე, მელიტონი ახსენეთ ამიტომ. მე კიდე რა მინდა, იცით, კიდევ არსებობს სხვა მიზეზი, სხვა ძირი. როდესაც კოტე ფოცხვერაშვილი უმაღლესი განათლება მან მიიღო ტარტუს უნივერსიტეტში, სხვათაშორის ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტზე. უნიჭიერესი კაცი, რომელიც უკვე წერდა სიმღერებს, რომელიც უკვე ქმნიდა სიმღერებს და ძალიან ხელმოკლე იყო. და მელიტონ კელენჯერიძე წერს იაკობ გოგებაშვილს წერილს და უხსნის, რომ ეს არის უნიჭიერესი კაცი და იქნებ რაღაცნაირად დავეხმაროთ, რომ მას სტიპენდია დაუნიშნოთ საქართველოდანო. აქ ახლა დიდი ისტორია არის, მაგრამ შედეგი მოყვა ამას და ამ შედეგს კიდე მეორე შედეგი მოყვა. კოტე გახდა მელიტონის სიძე. მან ცოლად ითხოვა ნათელა ფოცხვერაშვილი, რომელიც სწორედ აი ამ ანსამბლში
მღეროდა. ხლა რაც შეიძლება ჩემს მოგონებებს, ეს არის ჩემი ბავშვობის მოგონებები, იმიტომ რომ მე ვიყავი, მე 80 წელი შემისრულდა ბატონობა და მე ვიყავი 6-7 წლის, აი აქედან 5 წლიდან იწყება ჩემი მახსოვრობა, რომელიც მჭიდროდ არის დაკავშირებული ფოცხვერაშვილების ოჯახთან და კერძოდ მეჩონგურე ქალთა ანსამბლთან. და რატო? ალექსანდრა ფოცხვერაშვილი ღვიძლი და იყო დედაჩემის, ანუ მელიტონის ქალიშვილი. დედა მუშაობდა და ჩვენ ძალიან ხშირად რუსთაველის პროსპექტზე ფოცხვერაშვილების ოჯახში ვატარებდით ხოლმე ჩვენ დღეებს. დედა დაგტოვებდა, ხალხს საღამოზე ან წაგვიყვანდა, ან არ წაგვიყვანდა. ჩვენ ძალიან გვეხაროდა დიდ სახლში ყოფნა. ეს სახლი იყო სხვათაშორის, აი მართლა საერო სახლი, ძალიან საინტერესო და ძალიან შესანიშნავი ადამიანები სტუმრობდნენ მას და მე მახსოვს რეპეტიციები მათ სახლში. ეს იყო სამამულო ომი, ძალიან დიდი გაჭირვების ხანა და აი ამ პერიოდში კოტეს ოჯახში იყრიბებოდა ანსამბლი. მე ბევრჯერ მახსოვს ანსამბლი ოჯახში მოსული და განსაკუთრებით დეკადის მზადების დღეებში მოსკოვში რო დეკადა ჩატარდა და ანსამბლი რეპეტიციების დროს შესვენებების ჟამს იშლებოდა სუფრა ფოცხვერაშვილების ოჯახში. ისინი ცოტა უფრო შეძლებულები იყვნენ ვიდრე დანარჩენი საზოგადოება, იმიტომ რომ სხვადასხვა ლიტერები არსებობდა. ნორმები, ლიტერ A, ლიტერ B, რომელსაც იღებდნენ ცოლიც და ქმარიც, დედაჩემი ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე იყო, კოტე უკვე ცნობილი კომპოზიტორი იყო მიუხედავად ახალგაზრდობისა და აი ამ გაშლილ სუფრაზე გრძელდებოდა რეპეტიციები. მე აი რეპერტუარიდან შევეცდები, რომ ჩამოგითვალოთ ის სიმღერები, ეს ხო მოვისმინეთ, მოდის ტურფა გაზაფხული. ჩონგურ სიმები გაუბი. ჩვენ გვაქვს კიდე რაღაც სიმღერა. ვისია ვისია ქალი ლამაზი, ეს სიმღერები ცეკვებთან ერთად სრულდებოდა ხოლმე. და იცით, აი ამას ყველას გონია, რომ ეს არის ხალხური სიმღერები. ხალხური სიმღერები უამრავი და ამავე დროს იყო კიდე კომპოზიტორების სიმღერებიც აქაით. და ეს სიმღერები ძალიან დამამახსოვრდა, ისე რომ ყველა მათგანი შემიძლია აი ვიმღერო, აქ რა საკვირველია, ამას არ გავაკეთებ, ვერ გავბედა და სიტყვებიც მახსოვს და ყველაფერი, მაგრამ რატო ვთქვი სუფრის ირგვლივ, ვიცით, მე მახსოვს ფერხულების სიმღერით, რომელიც სუფრის ირგვლივ სრულდებოდა. ესე იგი ხელ მხარზე ხელგადაჭტობილები მოძრაობდნენ მაგიდის გარშემო და მღეროდნენ ისე აი ამ საფერხულო სიმღერებს. აი რაც ჩამოგვითვალეთ ესენი, ხო? სხვადასხვა. რა მაგიდის ქვეშ, ზოგჯერ მაგიდის ქვეშ ვძრებოდი ხოლმე და იქიდან უსმენდი, რომ ხელი არ შემეშალა და თან ძალიან ძალიან მაინტერესებდა. მე მახსოვს ანსამბლის შესანიშნავი მომღერლები, თუ მიხსირება არ მიღალატებს, ჩამოვთვლი რამდენიმე მათგანს, ძალიან ცნობილი პოპულარული მომღერალი ტატიანა მახარაძე. ტატიანა მახარაძის დაიგვიანეს და ტატიანა მახარაძის ობოლი, ეს იყო, აი მე არ ვიცი, ჩემზე რაღაც განსაკუთრებულ გავლენას ახდენდა და კონცერტები, რომლებიც ხშირად იმართებოდა, ძალიან ხშირად, ეს პოპულარული ანსამბლი იყო, ხშირად იმართებოდა ბაღებში, პარკებში, ფილარმონიაში, წყალტუბოში ყოფილვარ მათ კონცერტზე, ბორჯომში ყოფილვარ მათ კონცერტზე. რეგიონებში დადიოდნენ ალბათ, საქართველოს მასშტაბით კი დადიოდნენ, წყალტუბოში, ქუთაისში რაც სადარ დადიოდნენ და პირველად მუშტაიჩი მოვისმინე ტატიანაზე, რაკი დავიწყე ლაპარაკი, ტატიანას ობოლი. ისე იმოქმედა ჩემზე სიტყვებმაც და მელოდიამაც, რომ გულწასული გამომიტანეს კონცერტი. ქალბატონი ცისანა, მოდით მე თქვენ შემოგთავაზებთ, ქალბატონი ვარ. მე კიდე სხვასაც დავასახელებ. ჩვენ ბევრი იწვალეთ გუშინ, რომ ეს ფონდიდან ეს მასალა ამოგვეტანა და შესაბამისად ხშირად არის მის ფაქტობრივად ძალიან იშვიათად ისმის ეს ყველაფერი. ამდენად რამდენადაც გვაქვს საშუალება, რომ სწორედ ეს სიმღერა ობოლი მოვასმენინოთ ჩვენ ახლა. ჩვენ ახლა საჩუქარი გამიკეთეთ და ამის გარდა კიდევ ერთხელ ამატირებთ, იმიტომ რომ ტირალა ვარ. კარგი. შორს თუ რამე ხარვეზი კონდეს ტექნიკური, ამას მოგვიტევს სვენელი, იმიტომ რომ ძალიან ძველი ჩანაწერები. დიდი მადლობა, დიდი საჩუქარია. Thank you.
კალბატონაც ის ანა რა ბრძანეთ სად მოვისმინე პირველადო. მადლობა მუშტაიტის ბაღში. კალბატონაც ანა აი მე ვიცი კიდე რა აქ ძალიან ცნობილი კალბატონები მღერო. არა არა. ის ემოცია მიდოდა. მომღერალი ქალი მღეროდნენ ამასლამ შეიძლება. დიახ აი ანა კოროშინაც კოროშინაც. დავიწყე ტატიანათი და შევჩერდი მის სიმღერებზე. მე მახსოვს სულიკო კოროშინაძის დედა ანა კოროშ ანიკო ქვიოდა ასე ეძახდნენ ანიკო კოროშინაძე რომელიც კრიმანჭულს მღეროდა. კრიმანჭულსაც მღეროდა. ძალიან საინტერესო ხმა ჰქონდა. მე მახსოვს არაჩვეულებრივი პოპულარული დუეტი ლამარა ნაკაშიძისა და ნინელი ცინცაძის ყანაქალებს ვეღარიტებს. მთელი თბილისი და მთელი საქართველო მღეროდა ამ სიტყვებს. ეს სიტყვები ზეპირად ვიცი და სიმღერაც ვიცი. სხვათა შორის უნდა აღნიშნო, რომ ლამარა ნაკაშიძე გახდა და ასევე შვილიშვილი კოტე ფოცხვერაშვილის, რა ქვია, მელიტონ კელენჯერიძისა და კოტეს ქალბატონ ალექსანდრა ფოცხვერაშვილის დის შვილი, ქეთევანის დის შვილი და ქეთევანის მღეროდა ამ ანსამბლში. ანსამბლში მღეროდნენ კოტეს ქალიშვილები, ლამარა ისა ნათელა და ელენე დოდო ცნობილი ფოცხვერაშვილები. გოგიჩლაიძის დედა ხო? გოგიჩლაიძის დედა, დიახ და ნათელა იყო წამოყვან როლში საკონცერტო დადგმაში ვისია ვისია ქალი ლამაზი. ქალი ლამაზი იყო ნათელა და აქეთიდან მოყვებოდნენ მეგობრები და ეს საქორწილო ისეთი ის იყო წარმოდგენა სცენაზე. ეს სიმღერაც არის ჩვენ ჩანაწერებში ასე. ხო, თუ არის ეს. და სოფიო ჭოლოკავა ნახე რომ არის. ჭოლოკავა, აი ხო, მე ვინც მახსოვს იმას გეუბნებით. ნათელა და დოდო გითხარით ელენე, ქალბატონი ქეთევანი გითხარით. ჩემი დამღეროდა თამარი 13 წლის ასაკიდან ცხოვრობდა. სწორედ გაჭირვებული ცხოვრების გამო რომ აუცილებელი იყო რომ ოჯახში ყოფილიყო ვიღაც შემომტანი თუნდაც და გარდა ეს არის ბოლო.
მთავარი ის არისო ულამაზესი ჩემი და ძალიან ლამაზი მომხიბლავი გარეგნობის და იყო არაჩვეულებრივი გამორჩეული ხმის პატრონი. თქვენ მღერით ქალბატონცის ანა? მღეროდი ინსტიტუტის ანსამბლში. არ შეიძლება თქვენ კი თქვენი შვილიშვილები დამშვენებით დღეს ჩვენს რეალობას. სკოლაში მღეროდი, მე სკოლის გუნდში მღეროდი და მე ინსტიტუტის გუნდში ბანს მღეროდი, იმიტომ რომ რაღაც ქალთა ის ნომრები იყო ხოლმე და ერთ სიტყვით მაქვს ბედნიერება რომ სტუმრებთანაც იწონებდა მამა ჩემი თავს ჩემი სიმღერებს. ქალბატონვალი ერთი ეთერი აუცილებლად უნდა დაიგეგმოს რომ აი შთამომავლობამ დაგვიმშვენოს ჩვენ მარტო აქ ისევე არაერთხელ შეგაწუხებთ კიდე ქალბატონს. აქ არის გოგიჩლაიძე, აქ არის არაჩვეულებრივი დები ტყუპები, ცირანანა ბერიძეები, აი ბატონი გახსოვთ ალბათ გენერალი ბერიძე, ალექსანდრე ბერიძე, იმის ქალბატონი ნათელაშვილები და ალექსანდრე ბერიძის შვილები. ორივე სხვათაშორის ერთი ხელოვნებას ცოდნია, მეორე მუსიკას ცოდნია, გოგი კომპოზიტორია თქვენთვის კარგად ცნობილი. Ну, მოგძალებით ვლაპარაკობ ლევანზე და მიხეილზე, რომლებიც სიმღერის ტრფეალნი არიან და თქვენ იცით რომ არა მარტო ტრფეალნი. ჩემი შვილისთვის პედაგოგია უკვე. აი ჩემ უფროს დაზე მოგახსენებდი, ჩემი უფროსი და ცეკვავდა, ეს არ მღეროდა და ცეკვავდა კიდეც, ის რო ქისტურს ცეკვავდა, აი ბუმი იყო დარბაში, მაგრამ შაირები ჰქონდათ რეპერტუარში ფოცხვერაშვილებს. მისი ერთი კუპლეტი მინდა აუცილებლად გითხრათ. ზემოდან ამას ჩემი დამღეროდა. ზემოდან ამოვდიოდი ნახალოვკის ხიდითო, ვისაც კარგი გოგო გინდათ, დედა ჩემთან მიდიდო და მისამართი ყიროდენ დარბაში, მისამართი ყოლობდნენ. აი ესეთი ემოციური, ესეთი გახსენებები მაქვს. თქვენი და ვიცი რომ ცოცხალია ახლა ამჟამად და ხوار შეგვიხვენება ტელეფონზე. ბატონო, თქვენი და რომელიც ხეობა ჩემ ხო, აი ჩემი და არის 92 წლის ინსულტის შემდგომი ამ მდგომარეობის მერე ლოგინში მწოლიარე და მე მინდოდა მისთვის მეთქვა, იცით როგორ საუბრობს, არაჩვეულებრივად პოლიტიკაში გადასარევად ერკვევა, საუბრობს ძალიან კარგად, მღერის დღესაც კარგად, მაგრამ მე მოვერიდე, რადიო არა აქვს და მე მოვერიდე რომ არიღელვოს მეთქი და არც კი უთხარი და მე მოუყვები რომ იყო ასეთი გადაცემა და რომ მე მასზე ვილაპარაკე. სამაგეროდ ქალბატონი ნანა ბერიძეა ახლა. აი ნანა ბერიძე და ცირა ბერიძეები არიან ტყუპები, ნანა გერმანიაში ცხოვრობს და დღეს ბედნიერი შემთხვევის გამო თბილისშია. და აი თუ კი მაგალითად მათთან შეიძლება დაკავშირება ან ეს მის მას უკვე თქვენი ხმა ქალბატონი ნანა მოგესალმებით. ქალბატონი ნანა. ძალიან გამარჯობა, დიდი მადლობა. გამარჯობა. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ესეთი კარგი გადაცემა და საერთოდ მე ცირასგან ვიცი, რომ ხშირად უსმენს ხოლმე ამ გადაცემებს და ძალიან მადლობელი ვარ. მადლობელი ვარ ქალბატონიცის ანასი, რომ მოვიდა და მონაწილეობას იღებს ამ გადაცემაში. ჩვენ მეჩონგურე ქალების ანსამბლზე ვსაუბრობთ ქალბატონ ნანა დღეს ამ ეთერში. დედა სამსამბლო, დედამისი გარკვეული პერიოდი დედა იყო ხელმძღვანელი ამ ანსამბლის და კი ბატონო, ამდენად თქვენს მეხსიერებას აუცილებლად შემორჩებოდა საინტერესო ფაქტები, რაც ჩვენი გადაცემისთვის და მსმენელისთვის მნიშვნელოვანი იქნება ბუნებრივია. თქვენ თავად თუ ესწრებოდით იმ რეპეტიციებს, აი ქალბატონმა ცისანამ გაიხსენა, მაგიდის ქოშაც კი უძრებოდიო, როცა გარშემო ფერხულს უვლიდნენ ანსამბლის წევრები. აი ესეთი მოგონებებისთვის გვინდა ახლა შეგაწუხოთ. კი, მეც მახსოვს, რა საკრველია, მაგალითად დეკადის წინ, როდესაც დეკადა, მე მგონი 57-ში იყო დეკადა თუ 18-ში, ხო, მაშინ 8 წლის ვიყავით და სახში იყო ხოლმე რეპეტიციები ხშირად ჩვენთან და წითელა მქონდა. და ოთახში ვიცეთ ის წითელი ფარდები ჩამოაფარეს ბუშტები და მეორე ოთახიდან შემოვიდნენ ერთი ორი მომღერალი და რაღაც ერთმა ჯერ ერთი ხმით დაიწყო ეს ბატონებო, მერე მეორე აყვა, მერე მეორე შემოვიდნენ ეს ქალები და ვიღაცას ჯონგური წეჭირა ხელში და აი ძალიან ტკბილად ჩუმად სუპიანი სიმოზე დაიწყეს და ეს ბატონებო მოუახეთ ბატონებო, ბატონებო, ნუ ეს ისეთი სიტყვა და ისეთი სიტყვა იყო. კი, ძალიან კარგად მახსოვს ეს. მე მახსოვს რომ მოიტანეს კოსტუმების მხატვარი, მოვიდა ირა გრიგოლია იყო მგონი კოსტუმების მხატვარი და მოიტანა
აი ამ ესე არაკეთეს ახო ეს ესკიზები და მოიტანეს ეს ნაჭრები ამ ნაჭრების რიცით უნდა შეეკერათ ეს კაბები ну так и были блисташи ეს ბლოსტკები ეს რაღაც ეს ძივები რაღაც ეს ოქროს ძაფები რითიც აი ამ მე კამრებს აკეთებდნენ და მე ხარგავდნენ ქალბატონო ნანა თქვენ გაიხსენეთ წითელა მქონდაო შემოვიდნენ ანსამბლის წევრები და იმღერესო მოდით ახლა ეს თქვენი ბავშვობის მოგონება გავამყაროთ იმ ანსამბლის ზუსტად იმ სიმღერით დარჩით ხაზზე დარჩით ხაზზე სიმღერები მომად ესეც ბატონები, საბოდიშო ქალბატონო ნანა. ნანა, დიდი მადლობა თქვენს. ნანა, საარჩევნებრივი შვილები ყავს, შესანიშნავი თალბაჟი. ეს ისეთი პირდაპირ კინოსავით მასოს რო ჯერ ერთი შემოვიდა, მერე მეორე, მერე მესამე და ეს როგორც სცენაზე რო შემოდიან, ოთახში ესე რო ჩამწკრივდნენ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონ ნანა, რომ ამდენით იყავით ჩვენთან ერთად ბედნიერი დღემს ურსგისურად. ნახვამ. ჩირას გადავცე. კებატონ. ალო, ქალბატონ ლილი. მე ხშირად ვუსმენ თქვენ გადაცემებს და ძალიან მიხარია ხოლმე თქვენი ხმის გაგონება და იმ სტუმრების ძალიან ბევრი საინტერესო ხალხი და მოგონება არის თქვენთვის და ძალიან აუცილებელია იმ დროს საზოგადოება სულ ერთფეროვან რაღაცას ისმენს დღეს მხოლოდ რაც დღეს ხდება და აი საით არსულის მოგონებები ძალიან საჭიროა ჩვენი გადაცემა ამას ემსახურება ზუსტად დიდი მადლობა მე მინდა ერთი თუ გაგძრო მოგონება ბალტის პირეთში ქონდა ანსაფს სამთვიანი გასტროლები და კუპეთი წაგვიყვანეს მთელი ვაგონი იყო და ჩვენ მე და ნანა და ძიძა და ახალ წელს გავიკეთეს ნაძვის ხე კუპეში და მოხდა ხანძარი. და შემოვიდა შოთა მილორავას დედა იყო მაშინ ანსაფში შოთა მილორავას დედა, კოროშინაძის დედა, ეს გურულებიდან ორივე ნინე, ორი ნინო. ხოდა ტატიანა მახარაძე და ესე იგი აი ეს შთაბეჭდილება, ესე იგი მაშინ ეს ესეთი ოჯახივით იყო მთელი კუპე ამ მომღერლებით მე და როგორი ის იყო ესე იგი პანიკა იმ იმასა და მთელი ვაგონი მთელი ეს ჩონგურები ფანდურები როგორი ის იყო მე მახსოვს ყველა ჩონგურს ჰქონდა წარწერა ქიმიური ფანქრები რო იყო წინათ ვინ რომელი ვისი არის სახელი ეწერა ძალიან სამწუხაროდ დაიწვა ძალიან ბევრი რაღაცა ჩვენთან სახლში ჰქონდა ეს დიდი მთელი ეს კოსტიუმები ყველაფერი და ჩვენთან ხანძარი მოხდა მე 90-იან წლებში და სხვადასხვა აი ეს ბატონებზე რო გიამბოთ ნანა ბაბუას ქონდა მახსოვს წერილი წინამძღვრიშვილს მიწერა აკადემიკოსი გახდოთ კარდიოლოგი რო იყო დიახ მუსიკოთერაპიის შესახებ და მას ქონდა მთელი ნაშრომი სამეცნიერო ქართული ხალხური შემოქმედების ნიმუშები რომელი როდის ვთქვათ რა გავლენას ახდენდა დღეს ეს თემა ძალიან აქტუალურია ის შრომა ქონდა სულიერი ავადმყოფობის მუსიკით მკურნალობის შესახებ ჩვენ ახლა მივმართოთ გაგატანოთ ცირა მუსიკოთერაპიას თქვენ და გავტონ ნანას მადლობას გადაგიხდით რომ იყავით ამ დილით ჩვენთან ერთად და შემოვიყვანოთ ეს თერაპიული მუსიკა კოლხეთის ქალები ქვია
ვიყავი ახლა ამ სიმღერას რომელსაც ისმენ. მადლობა, ბედნიერი დღე. გამარჯვენას მიშე და ეს გამარჯვება ამაღდეს ვიცი სარწელა ქვეყანა ვინც ვისახელა შრომის დიდი სიყვარული სამდე არის ასული ბუჩქთან მიდის სიხარულით გოლღიდელი ასული Амбахнар светриалеби имил сапвевен багезе колхетис турбакалеби шромис диди сиқварули цамди арис асури пучкан миди сихарули колхидели асури шромис диди сиқварули цамди арис асури пучкан миди сихарули ალბა ფემას 2-4 საზოგადოებრივი რადიოა პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ ხაზის რადიოს ლალი სეთურიძე ეკა დალახაძე და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალბატონი ცისანა ქოჩეჩაშვილი გახლავთ საუბრობთ მეჩონგურე კალების ანსამბლზე ქალბატონი ცისანა მახსენა წეღა რომ თითოეული მაგათგანის რომელიმე წევრის ამ ანსამბლს ზოგიერთი მაგალითად ნინელი ცინცაძე ქმნიდა სიმღერებს ნინელი ცინცაძე და ლამარა ნაკაშიძე მშვენიერი დუეტი და ხალხი სიმღერა ნამდვილი საკოლმეურნეო. ეს გავიხსენებ ქალბატონ ნინელიცინცაძე ფილმშიც მონაწილეობს, პოპულარულ ფილმში, როგორც არის ჩრდილი გზაზე, ივლიტას როლს. და იქ ერთი ძალიან პოპულარული სიმღერა იყო კანა ქალებს ვეღარი და სულ შეჭი. მე ვღეროდი ბავშვობაში ამ ფილმის გავლენით. მოვისმინეთ. კალებს ვეღარიდებს ვარდები ვით მოფენილს სილამაზით მას მოგტაცებს ეს პატარა სოფელი და რა კარგია ჩემი სოფელი და ლაზია ჩემი სოფელი ზესამოსლას არაცნიან ზესკანას შივდებიან ბანჟუჟუნა გოგონები ჩეთი ბრები ანდარა კარგია ეს გოგონები და მაღაზია ფაზუჟუნები ბიჭო ხარში მოგდგომია გიშრის ნაცნავიანი და ტრიალეს როგორ ჯარა ოქროს ვარსკვლავიანი და სმენელმაც არ დააყოვნა კიდეც დააგვიანდა. გისმენთ? მოგესალმებით, რა კარგია ჩვენი სოფელი, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი რადიო. ეს გოგონები. ჩვენი მუდმივი სმენელი, სიმპათიური ქალბატონი. ეგ ლალი და ჩვენ დიდებულ სტუმარს, ჩვენ ცისანას, ცის ანა დედოფალს. დიდი მადლობა, ზუსტად ასე თარგმნა ერთხელ ჩემი სახელი რუსულად. ის ამოჯახში, ყველა ოჯახში, საქართველოსში და თუ ვინც საზღვარგარეთაც ვინც ისმენს ჩვენს რადიოს, მართლა შეხარულია. ეს რა კარგი წუთებს გვანიჭებთ სიამოვნებას მართლაც და დეკადა იყო რაღაც ზღაპრული. მე თქვენი ასაკისა ვარ, ცისანას არ ფიქრო უფრო ახალგაზრდა. და ჩვენ ახალგაზრდები ვართ თქვენთან ერთად. და მე მომსრე ვარ წყალდუბოში თქვენი ჩამოსვლის, ეს მეჩონგურეთა ხალხი, მეჩონგურე ხალხთან ანსამბლი იყო რაღაც ზღაპარი და ტიანა მახარაძე მთელი შემადგენლობა. ჩონგურ ჩვენ ახლა მაქსიმღერას რომ ღირდა, ჩვენ ყველა მღეროდით მაქსიმღერას. სწორედ ანდები. ჩვენ ყველა მღეროდი და მართლა სამკურნალო
რო იყო წინამძღვრი ჩვენს ბატონს აკადემიკოს ისეთი მართლაც მე მედიკოსი ვარ და მუსიკა რომ მართლაც სამკურნალოა ეს მართლა ვერ გეტყვით რომ საოცრება ხარ საოცრება თქვენი გადაცემა რადიო მართლა სამკურნალოა და უნდა ჩაიწერო სამკურნალო და წინში ნამდვილად გარდაგდეთ მკურნალობა ზენებისათვის ამადი ამ სიყვარულისათვის და მადლობთ იმ მართლაცა კარგ საუკუნეში ვცხოვრეთ მეოცე საუკუნე იყო განსაკუთრებული სხვა გვარი სხვა ფერი შეიძლება გვიჭირდა კიდეც ამაზე მეტად ახლა სოფელში რო უჭირდა დაცლილია მთა ბარი ყველაფერი და ყველა ქალაქშია ჩამოსული მარტო თბილისი ხომ არ არის საქართველო და გეფერებიც ყველაზე ერთია საქართველოში კიდე უკეთესი ქართული ხმები გაგვეკონოს მადლობა მე კიდე ამ დეპერტმენტიდან უკვე უკვე ცოტა რო გრჩება ერთ სიმღერას დავასახელებ ახლა სვენელი გველოდება ვიტყვი ჩემს ათქმეს და მერე შემო რა თქმა უნდა და კავისაუბრებით აქ ამ რეპერტუარში ერთი სიმღერა რადო რომელიც გამოდოცენებს რომ ამერიკის ხმა იწებოდა ამ რადიო გადაცემა იწებოდა ამ სიმღერით და ერთი პერიოდი მგონი კი რა ეს გადაცემა იყო ერთი პერიოდი აგრძელული საბჭოთა პერიოდში და მანდამაის დიდი პოპულარობით რადო აღარ სარგებლობდა უბრალოდ აღარ მღეროდნენ და შეხება ჩვენს პროექტს გავუტანო ლალი გარდა იმისა რომ ეს ეკეთილ განწყობას უზიარებთ ერთმანეთს ინფორმაციული ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ეს არის თუნდაც ამ სიმღერაზე რომ ვსაუბრობთ ახლა შესაძლოა ბევრმა არ იცოდეს რომ ეს სიმღერა იყო სწორედ ის რომლითაც იწყებოდა ამერიკის ხმა მაშინ აი ეს რომ ეძებდით საშუალებებს როგორმე დაგვეჩეს ეს ჩვენი რეჟისორი იაჭელიძე გვატყობინეს უკვე ორი მსმენელია შემდეგ რა თქმა უნდა ამ სიმღერასაც მოასწრებენ ჯერმათ გავესაუბროთ დილამშვიდობის Алло. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენი სულის მკურნალო ექიმებო. დიდი სიყვარული და პატივცემი ჩვენი მუდმივი მსმენელი. ქალბატონო ცისანა. დიახ. ქოჩე ჩაშვილი მემყავდა ლექტორი რკინიგზის ინჟინერთა ინსტიტუტში. мама ჩემი გახდათ ლევანი. ჩვენი და ბიძაც ესე იგი. ბიძაც მამის ძმა და იყო ჩვენი მეზობელი ორი ქალიშვილი ყავდა. დიახ. ქენი ბიძაშვილები არიან ესე იგი. დიახ, დიახ. და მე мама თქვენ ძალიან დიდი პატივისცემი და სიყვარულით ვიგონებ ყოველთვის. დიდი მადლობა. თქვენი გვარი და სახელი თუ შეიძლება. ინტერესი უპატიოსნესი ადამიანი იყო, დიდი ბატონო. თქვენი გვარი სახელი თუ შეიძლება გთხოვოთ ქალბატონო მაცისა. ჩემი არის ქალბატონ ლალის და თქვენს ქალბატონეკა ოთარ გიგნაველიძე ვარ მე. ვეი ბატონო ოთარ, მე ხო ვიცი თქვენ ვიმძანდებით. ძალიან სასიამო. ისოცრებიენო. ძალიან სასიამო. აი ნო ხოიცი და ესე გიცი დიდი. კი ბატონო, როგორ არის ეს გვარი და სახელი გიცი? დიდი მადლობა ბატონო. კიდევ ერთი მსვენელი ეტია გისმენთ? ალო. მოგესალმებით. რადიო დანა. რადიო დანა. გაიხარეთ, შვილებო, გაიხარეთ, გამრავლდით. ეკა, ლალი, ჩემი სული და გულის სიხარულებო და სიყვარულებო. მომაგონეთ ძმეს ბავშობა ისარაკია პატეფონი რომ ქონდა ის ახლა სადღა მაგსიმღერები ხოდა მეც და კიდე რაზე მომაგონეთ იცით შირებო ლევან კოჩეჩაშვილი იყო ჩემი მხაზერობითი გეომეტრიის ლექტორი мама ჩემი დიდი მადლობა ქალბატონო მისი სამაყო სტუდენტი ვიყავი და ეს კიდევ ახლა ეს მენედი მამაკაცი რო ოთარ კიკნაველიძე დიახ ახლა სტუდენტობას გამახსენდა ძალიან კარგი სასიხარულო დილა გამიქენეთ გაიხარეთ შილებო გაიხარეთ მადლობთ გაიხარეთ და ახლა ღერს ეს სიმღერა რადო აი რადო რომელიც წწებოდა ამერიკის სხვა პოპულარული გადაცემა და ჩვენთვის მაშინ აკრძალული იყო საქართველოს სიმღერა Rado, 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 rado
დარჩა დრო კომპიუტერზე და კარგი მოგონება გაქვს. ხო, აი, ცირა მახსენა და მე აუცილებლად მინდა მეც ვახსენო. ძალიან კარგად მახსოვს ახალგაზრდა და ძალიან სიმპათიური შოთა მილურავა, რომელიც მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ცნობილი კომპოზიტორი და რომელსაც სახლში ну ძალიან ძიმე პერიოდი იყო, ინსტრუმენტი არ ქონდა და თითქმის ეშინავებოდა ფოცხვერაშვილების ოჯახში. იქ იჯდა, იქ ინსტრუმენტზე ორი ინსტრუმენტი ქონდა, როიალიც ქონდა და პიანინოც. და იქ ქმნიდა კიდევაც თავის სიმღერებს და მეცადინეობდა კიდევაც სისტემატურად. კოკელაძე მახსოვს სტუმრად იმ ოჯახში, ძალიან ბევრი კარგი. და ორი მსმენელი იყავს კიდე სატელეფონო მასზე გავხსნით. დიერგისმენთ. ალო. დიერ. ალო, მოგესალმებით. მე არ შემეძლო რომ ცოტა განმუხტო, არ მიმეღო ამ დილით, ჩართული მქონდა რადიო ობიექტივზე და გული გამისკდა. ირინა სარიშვილი გამოდიოდა და გვიწინასწარმეტყველებდა საქართველოს ყირიმიზაციას, ელოდება პენსიის გაზრდას, რუსეთი გაუზრდის პენსიას და ისეთ ხასიათზე ვიყავით. თქვენ გაგახარათ ღმერთმა, დღეს მგონი ხარება არის, ხარების დღესასწაული მრავალი. არა, ხარება 7 აპრილს არის. ხარბათიეთ აღდგომას და ესე იგი განვიმუხტეთ თქვენი მოსმენით, რომ ამ არხზე გადმოვთე და ყოველთვის მექნება თქვენ არხზე ჩართული. მადლობთ, მადლობთ, კიდევ ერთი მსმენელი. ალო. ბატონო. მისმენთ გენაცვალე, ხო? გისმენთ. ზემო იმერეთიდან გასწრებ 85 წელს კაცი ვარ. მე შონგურო ქალებზე გავ თქვენ ახლა გასწრება და უნდა მოგითხრათ მოგონება იმისა რომ 50-იან წლებში სუდ ქალაქში რომ აფიშა გეიკრებოდა რომ ტატიანა მახალაძე იქნება საღამოსო. წელი იყო ფანჯრებში ფანჯრებიდან შემოდიოდნენ სტუდენტები და ამას გარდა კიდევ მე ჩონგურობაზე ლაპარაკი და ზურაბ კირვალეძე და სულიკო მირცხულავა, სულიკო მირხარშულავა. კი, დაძმაკუძე კირვალეძე მისხვარი, მაგრამ სულიკო მირცხულავა და ზურაბის საქმეალ ჩონგური უნდა მოგვასმენინოთ ხოლმე, კაცო, რატო არის დაკარგული? ჩვენ არაფერი არ არის ბატონო დაკარგული. მასაც ყოველთვის სულიკო და ზურაბის აი სულიკო ხოლავერდნენ შეესანა. დასაგებია უკვე სხვა რაღაცას ვიტყვი და ბევრს აღარ შეგატყობ ზოდა. კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა თქვენი პროგრამისათვის, თქვენი ფორმატისათვის. ქავტონ ლალი, ქავტონო ეკა, რისი თქმა მინდა კიდე იცით რა საკვირველია შეიძლება არა უადგილო არ არის ნამდვილად საჭიროც თქმელია მე მგონი. ეს ანსამბლი პირველმა შექმნა კოტებ ფოცხვერაშვილმა. მერე მხარში ამოიყენა თავის მეუღლე და ორივენი ერთად ცხადდებოდა როგორც ხელმძღვანელები და შემდეგ გააგრძელა ეს ხაზი ალექსანდრა ფოცხვერაშვილმა. ალექსანდრა შემდეგ ნათელაი ცირანანას დედა იყო ამ ანსამბლის ხელმძღვანელი. ბატონი კოტე იმდენად დიდი კომპოზიტორია, არაჩვეულებრივი სიმღერების შემქმნელი და რაც მთავარია ფოლკლორის დიდი მოყვარული, აი ამ ფოლკლორიდან იღებდა ამ ფესვებიდან ის თავის აი ამ არაჩვეულებრივ შემოქმედებას, დიახ, და უდიდეს პატივს ცემდა და ძალიან დიდი სამუშაო აქვს სწორედ ფოლკლორში ჩატარებული. მე ვფიქრობ, მაზეც შეიძლება ცალკე საუბარი და გარდა ამისა, ტარტუს უნივერსიტეტში სწავლის დროს მან შექმნა ქართველი სტუდენტების გუნდი უზარმაზარი და ტარტუს ეს ანსამბლი იყო განთქმული ტარტუში. თქვენ წარმოგიდგენთ როგორ გაიტანა მან ეს ქართული ხალხური სიმღერები და საერთოდ ხალხური მუსიკა ასე საზღვარ გარეთ. მე შეფასებას ვცდილობ არ მიცი ქავტონ ცენა, მაგრამ აი ზუსტად თქვენ რაც ცენით ცოტა გავაგრძელებ მაგ აზრს, იმიტომ რომ ეს პერიოდია საბჭოეთის პერიოდი, რაც იდეოლოგია ყავოდა ძალიან ძლიერად, ყველაფერი ემორჩილებოდა მას. რა თქმა უნდა, ამ ჩარჩოებში უნდა შეექმნა, მაგრამ მე რას მინდა ხაზე გავსვეთ ღევანდელი მოსვენიდან. აი ამ ფორმალურად და გარეგნულად ამ შეფარო იდეოლოგიაში მან ჩადო ხალხურის სული, შემოქმედებით გენია. და ასეთი მომღერლებიც გაერთიან, რომლებიც მართლაც ქნიან მაგას. ნამდვილად. არაჩვეულებრივი გამონათქვამები აქვს სხვათა შორის ხალხურ
სიმღერაზე. ხო, ჩვენ ახლა დროებით დავემშვიდობოთ ერთმანეთს. გადაცემის ბოლოს კიდე რამინდა თქვა, ჩვენთან ახლა სტუბრად არის ქალბატონი სცენა, ულამაზის ქალბატონი, მაგრამ დღესაც კი მას ახლახან შეოსულა 80 წლის წელი. იუბი აღნიშნეს მის მამეგობრებმა, აღზრდილებმა ეს წელი და ჩვენც მოგცალებით. ჩემ სამსახურმარესთვისაც მე დიდ მადლობას ვუხდი თბილისის მთავარ ბიბლიოთეკას და უდიდეს მადლობას გიცხმით თქვენ რასაკვირველია. სხვათა შორის გილოცავთ ქალბატონებს ისანა და ჩვენ მომსმენელმაც კარგად დაგმოხვდა დღეს. აი ქალბატონ მაილა დამბრძანა მე თქვენი ასაკის განხლა ვართო და ჩვენ ახალგაზრდები ვართო. რა თქმა უნდა ახალგაზრდები ბრძანა. როცა მუშაობ მე ესე იგი ეს იმას ისოს ვარა. ასაკი თქვენი ენერგია ჩვენც გადამდებია. დიდი რაღაც სტიმულს ფლატლებს. მდგომარეობა ეს ყველაფერი და თქვენნაირი სულიერა ძლიერი და ლამაზი ადამიანები გვიმრავლო ჩვენ ღმერთმა. ჩონგურ სიმები გავუბიო. სიმები ჩვენ ვართ ყველაო, ჩონგური საქართველოა. ერთმისაცი არ უნდა გვემუქრებოდეს ასე. მაგისგან თავშორდავით. ამ გადაცემას ჩანაწერი სახით დღესვე მოისმენთ 23 საათსა და 10 წუთზე ალვაზე FM 102.4. ცისანა ქუჩიჩაშვილს მადლობა გადავუხადოთ სტუმრობისათვის, გალბატონ ვალისეთურიძეს დღევანდელი შეხვედრისათვის, ეკავა ტავახაძე და ყოველდღე გემშვიდობები. დიდი Magdanis rogas mes mašina, mašina rogas remo. Romarga kudne šon gurio dela, dela, dela. Šon gurisa kartrelo, sime, sime vičeva. Radio.